მოგესალმებით შემოგულო მაყურებლებო, მე დღეს წარმოგენთ CS:GO-ს, ну, Никастан ერთად. მოგესალმებით. იგივე Санчестан ერთად. Yep. კაი, ნიკა, მოდი ახლა. კაი. სამი წუთი გეკდრო. მოდი ვარ. მოდი, მოდი. Давай, давай, давай. რომელიც ხალხს რო ვანახო? პირველ დაგხტები მე. არა, იცი რა. მოდი გავითვალოთ. მე ვითვლი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 არა, გაჩიქი. იქაც რო ვანახო, პირველ დაგხტები მე. კარგი. კაი, წამოდი, დახტები სად? სად? სათხარ. იცი? ოკეი, იყვის. დავა, ეხა იცი რა არის, დრო გავიდა უკვე. და აქ შევხვდით რა. კაი. ну ეს არის თულება, მეგობრებო. პატარა შესავალი გავაკეთე. კაი, მოკვდა. არ მეგონა თუ შენიყავი და. კაი. მოდი, მოდი, მოდი. კარჩე ზუსტად 3 და 10-ზე ვიწრე. და 2 და წავედი. და გამოდივარ 2 და 70-ზე, გაკეთებს? კაი, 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 კაი. დავაი. დრო ბევრი გაქრებინდა. ოკეი. აა 2 და 50-ზე გამოდივარ მე. 2 და 50-ზე? 2 და 2 აჰო, ხო, შემჩნე. 2 და 50-ზე გამოდივარ. 2 და 50. და აუ, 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 არ დავმალული ვარ. დათო. ოღონდ თუ გაგვალი გრი ადგილზე უნდა იდგე. ხო ვიცი. ბაქცე გრავდით. მაში დილი ვიტრო გაგიქიცი. მე მაშინე ვიდეო რამდენ ცუდად გამოვიდა. მოვდივარ. კაი, გამო. რადგან თუ ვერ დავინახეთ ერთმანეთ არ უნდა გავიქცეთ და მე დაგინახე არა. და და ხო მე შედამინახე, მაგრამ მე არ დამინახე. იდე? ე. აх. მოსალ ხო. იდე? არა, არა, შეკარ დაქალა ხა. ახლოს აცო. აუ, თუ დამიცხე, დამინახე თუ არა. კარგი. არა, არა. გავსვი? მოიცა? მე შევწიო. ე. იდე? მეფი მისმის. სიარულს. იდე? მეგორო დასამალი ვერ მოუძებნი, ამიტომ აქ დავამალე. იდე? ხო. უფშანეს ის ხო. მე მეგონა გამოივიდა. არ ყოფილა. ხა გისმის არა? ნაის თო. კიდე მე მეგონა ის ახში იყავი. დავა, დავა, წამოვიდი. და 2:10-ზე ვიწყეთ, ხო? 3:10-ზე უფრო სწორად. და 3:20. ძელი გიზიდან წამოვიდი. მიდი, მიდი, დაიმალე, დაიმალე. ის კიბერთან ვარ, ხო? მიდი, მიდი, მიდი. 10, 10. 10. სიო. 10-ზე წადი, წადი. წადი. ა ჩვენ მან ეგა ხო მოვედი ხო სიო აი ვაგზელებს ატავ ვა და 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 მოხდა 2 და 30-ზე გამოვიდა ხო იცი არა დრო ძალიან ცოტა ნიკა 1 და რაღაცაზე გამოვიდეთ არა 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 ვიური დრო აქ მეძებარ აი წამოვდა. აჰა, წამოვიდი. პირველ რიგში ავიდეთ. მოიცა? აქ არ არის, ნაის. მე მიშო. ხიმშო შემოდა. მოიცა? ხიმშო გესმის შემხმა? ეხა შემოვიდა ნიკა. ძმუში ვიდეოს რა ფაიდენს იქცე და აი ძმუში ხორო გახუდე რა. კი, ხო რა. მიდი გეხვეწები რა ვიდეოს ვიღებთ. აი, მადლობა. მაგარი კაცი ხარ. სა, გავიდე. აი, მეგობრებო, ესეთი მაგარი კაცი არის. ხო. ხიმშო წერა, სამაგი. მრ ხიმშო.
მოუსვი. აქ არ არის. ერთად დადის. არ გოდი რომ ფეჩებო. არ ვიცი რა, ჩემი ფეხის ხმა იყო. რა უნდა? მიდი, ხაზე. აქ არის. კიდე? აქ არის სადღაც, აი აქ. ჩო ვიღაც დადის. არა უნდა რა ის სერვერზე ჩვენ გარდა დათო და მე კიდე არ დავდი. მიდი კიდე. ე. ვერ დავინახე? დაგინახე. მუშთავთო და ვყოფი. დავაი რა ნაა და მეცი. ოხ, ჩემი დამხსანი. მოდი აქ. არა. მიდი. ბომბებს ვარდ. არო. მოდია. აი, კი. ა ბომბებს არა. იმებს ვარ. აი, როა ფრმავთ რა გადა. ხო, ისა, ფლეში. აიტო 2-0. ნაის. ეხა შენ. მაგრამ ძალიან ბევრი დასამალები არ ვიცი. გვერდი ჩამიარე და ვერ დამინახე. აი. როგორ ვერ დაგინახე? მოდი შევაძოს რომ მოკრიგე. მოდი დროზე. სიო, რა წახვედი, ხო იცი? ხო. სიო, წადი. აა რომ მოკრიგე და სიო, რა წახვედი. ჩამოვიკუთეცი. ბიჭო, იცი რატო? მე მეგონა გამოხვიდოდი რა იქიდან და მოგიარე. დავინახე? კი, რო შეხვედი ხა. არა. თოფი რო აიღე, ბიშო. შორო იყო, ხიმშეს რო უნდა დაკარგები და რო შემოგვიდა სიო და რო წახვედი. ბაშო, ვერ დავინახე. ვერა. ვერა. ოე, გარ მახსოვს. 20 დაძი გამოდიო, ხო? ხო, 20. და დაიმალები შეგიძლია გამოდიო, მითხარ და მეცნე მოუკეთ. ნაის, დავიმალე. კაი, მოდი ვარ. ეუ, გამიჭედა. აჰა, ხო. სანამ მე დაგინახო, ადგილი და წესო არ შეგვიძლია. თავი რა მოყავი, მე დავინახე რომ დაგინახე. დამინახე. აა. აა, უკვე გაიცეგე, წადი. რა არტო ნენა ჩა გათი ბიჯო იკიდა იაკ ბიჯო აი მე გუდირაუთ ვაი დედა აუ დაგავა გათი კარგად აუ რალაგე გამიჭედა გათი ვე უსა გამიჭედა ტიპი კაი, მე მოუჭები 3-0. ეს უკვე წავაგე. არ ვიცი რა. და შენ მომიგე 3-0 გიგებ. წინაზე მე მოგიგე, ოღონდ 1 ქულით. მოდი ახლა. მოდი. რა, ბიჭო. დაიმა, დაიხუჭე. ჰო, დავიწყობა. წადი. ა და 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 ხო მუსიკა და კუკუტა და შოკოლა ჩინური ვისწავლე მუსიკა და კუკუტა მუსიკა და კუკუტა და შოკოლა კაკიკუკა აი ბო სანჩეზი მე ამონდიტ მიწერია ისე ვიცადე შევცვალო 6 წამში მოდი ხარ აუ შოკოლა უკაი შა პოვედი სადახარ მარო აბა გაგუსვი მიდი ხარ ეი მარო კაი დასმალი ვიპოვე ხო დაიგდო მიდი
ვიდეო გამოვიწვი. ჰა? შეიძლება. ხო, ნუ. აბა ხაზი ისა. ხარარი. მიდი. წავაგეთ. თამაში 5-ამდე მაიცხებ შანს. მიდი. არა, ის. ხარარი. შანსი მაიცხებ. ადგა რომ მომიგო ის 2-ით მაიცხებ 3-ით. მიდი. მოიცა. დანა დამეკარგა. დანა რომ იმის დაეკარგა. სეგანა ძვიტი კლავდი просто დანას მაგერ ბომი მეჭირა ხელში. მაგრამ ძებს არის. მე რა გადავწვევ? მიჭედავს. კაი, მიდი. ჰიმ. ჩემი რა უკეთ? აუ ბიჭო, აქ არ ხო? იდე ორჯერ გავსვი ბონუს. ნუ იდე. აუ ბიჭო, ვიცი სადაც ხარ? აუ დრო აღარ. აბასადო. შენ შენ ბაზაზე. ბაზასთან. ჯანტ აპარატო მილაკავს. აბა კიდე? გიგითხარი. კიდე? აქ არ ხარ. ანუ იქით. და მოიგო. ბიჭო, აი, ეს ხო იდე, ის ახო მაყრებელს ვერ ვანახე. მოკლედ, დათორო, იქ აბა დანი გავსვი და ზუსტად იმენა ზუსტად ჩემ წინ იდე. კაი, მოდი დაიხუჭე. აუ რა, წავა. 4-0. ეს შეც ვიდეოს იღებდა. აუ, პასტარია რა მაგარი მომენტები იყო. ამის მერე მე. კაი, გამოდი. გამოდე? კი. კ. ჩურამე მოუწხალო. თუ ეს დაგინახე? გამოდი. ماشي, სამართლიან და არ მოგიგიაში. ერთი ქულით, ერთი ქულა რა იყო? 5-3 მოგიგე თუ არ ვწდები. 5-4. 3. 4. 3. 4. 3. ეს კულტურა. ერთი კულტა რომ მოგი. ხაი ძიბირა. აუ, კაი ფეხების ხმა კიდეს. და არ ვიცი. აუ, აქ ყველა საფი გავიქიცი რა. ან ადამიანს დაინახო? თქვა, რა დაგინახეო? რომ მაშინ გაიცეს. დანა? ჯუა, შეიძლება გამ გეტანს რა. მე მგონი ვიგებ. არა, მოგეგები ჩასია. დანა? ხო, ხანდა ბიჭო, ჩემ კომპიუტერში ჩემ ნაუშკებ, ჩემ ჰედსეტს მოვიდა რა მე. იდე? ეხლა უბი. დანა სუსმე? კი. არა, მიხედავდი ამ. აჰა. იდე? აი, ვიცეს. დაგინახე. აუ, დაგინახე. დავიდა, ვერ დაგინახე, დავიდა. შენ იქიდან მოხვედი, მე იქით ვიყურებოდი. კარგი. მეგობრებო, ვინ მოიგო, რა თქმა უნდა, ნიკამ 5-0 და 5-0 დაგვამარცხა. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს იყო, ვისაც მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად
და ლაიქეთ. გამო გამოიწერეთ არხი და გაუზიარეთ მეგობრებს. ჩვენ კი შეხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის. ნახვამდის.